თარგმანება იმათეს სახარებისა ითავიქს. სიტყვა იესე და შევიდა იესოს სახლსა პეტრესსა და იხილა სიდედრი იგი მისი დავრდომილი ხურებითა. და შეახო ხელსა მისსა და დაუტევა იგი მხურვალებამან, აღდგა და მსახურებდა მას 8:14. თარგმანი რაისათვის მე შევიდა სახლსა პეტრესსა. მე ვჰგონებ, თუ მოღებად საზრდელისა რამე თუ შემდგომისა სიტყვისაგან ცხად არსესე, რომელსა იტყვის ვითარმეთ, გან რაი იკურნა სიდედრი პეტრესი აღდგა და მსახურებდა მას, რამე თუ მოწაფეთა თვისთა თანახობდა სავანესა, ვითარცა მათესაცა შევიდა. ოდეს იგი უწოდა მას, რაითა უმეტესი გულსმოდგინება იმისცეს მათ, და რამე თუ იგინი ღირს იყვნენ შეწყნარებად მისა, რომელთა ყოველი დაუტევეს და შეუდგეს მას. ხოლო შენ იხილე მოწიწება იგი პეტრესი, ვითარ უძლურღა იყო სიდედრი მისი და არა იკადრა იძულებად, ვიდრემდის სხვანი იგი არა განკურნა და სწავლაი არა აღასრულა, რამე თუ პირველითგან სწავლულიყო სხვათა პატივცემად უფრო ის თავისათვის ისა. ვინაითგან უკვე ასისთავმან მან ხრქვა ვითარმეთ, არა ღირს ვარ, რაითა მცა სართულსა ქვეშე ჩემსა შემუხვეთ და უფალმან მიუგო ვითარმეთ, წარვეთ ვითარცა გრწმენა, გეყავ შენ და იგი წარგზავნა. მერმე თავით თვისით უფალი შევიდა სახლსა პეტრესსა პატიოსნებისათვის მოწფისა მის კეთილისა. ხოლო გულისხმა ყავთ, თუ ვითარ ნიმცა იყვნენ სახლნი იგი მეთევზურთანი, არამედ არავე უღირს იჩინა შესვლა ის სახლთა მათთა, რაითა ყოვლით ურთ გვასწავლოს ჩვენ კაცობრივისა ზუაობისა დათრგუნვად. და შეახო ხელსა მხურვალებითა შეპყრობილისასა და დაუტევა იგი მხურვალებამან. ოდესმე სიტყვით ხოლო განკურნის და ოდესმე ხელი შეახის, რამე თუ არა ენება ყოვლადვე ესრეთ განსაკვირებელად ქმნაი სასწაულთაი, რამე თუ ჯერეთ შეჰგვანდა მიფარვით რე ქმნაი და უფრო ისად მოწაფეთა წინაშე, რომელნი იგი დიდებულებასა მისსა ყოველთა მიუთხრობდეს. და ესე საცნაურ არს ვითარ იგი გარდა მოვიდოდა რაითაბორით, ამცნოდა ხრქვა, ნუ ის უთხრობთ ხილვასა ამას, ვიდრემდის ძე კაცისა იმ კუდრეთით აღდგეს. მათე 17:9. და შეახო ხელსა მისსა და დაუტევა იგი მხურვალებამან, აღდგა და მსახურებდა მას. მასვე წამსვე შერაიახო, არა თუ მხურვალებამან ხოლო დაუტევა, არამედ ესრეთ სრული სიმართლე მიიღო, რომელ აღდგა და მსახურებდა, რომელსა ვერ ხელეწიფების ყოვლისა სოფლისა მკურნალთა ქმნად, რამე თუ უწყით, ვითარ შემდგომად დაცხრომისა მხურვალებისა მრავალ დღე უძლურება იგი ჰქენჯნინ გუამსა, ვიდრემდის ნელიად სიმართლედ და ძალად მოვიდის. ხოლო მაშინ ყოველივე ერთბამად იქნა და არა დედაკაცსა მასზე და ხოლო, არამედ ზღვასაცა შეჰრისხნავდა მეხსეულად იქნა დაყუდებაი დიდი, რომელესი არა ბუნებითი არს, რამე თუ აღიძრის რა იქართა მიერ ზღვაი, რაღაცა თუ ქარი დასცხვრის. არამედ ესრეთ მსწრაფლ არა დაყუდნის, ხოლო ქრისტეს მიერ ქმნილნი სასწაულნი ყოველნივე უაღრეს ცნობისა იყვნენ და უზეშთა ეს ბუნებისა. ამისთვის აქაცა იტყვის მახარებელი ვითარმეთ, მეხსეულად აღდგა და მსახურებდა მას. სახარებაი და ვითარცა შემწუხრდა მოჰგუარეს მას ეშმაკეულები მრავალი და განასხასულები იგი სიტყვითა და ყოველნი, რომელნი ბოროტად ცნეულიყვნენ, განკურნა. რაითა აღესრულოს თქმული იგი ესაია წინა ის წარმეტყუელისაი, რომელ თქვა, მან უძლურებანი ჩვენი აღიხუნეს და სნეულებანი ჩვენი იტვირთნეს 8:16-17. თარგმანი მოვედინაცა მადლის სახიერისა იმის ჩვენზე და განიოტენ სულებისა მის არაც მიდისა ბრძოლანი ჩვენგან და განკურნენი ბოროტნი იგი სნეულებანი სულთა ჩვენთანი, რომელ არიან ცოდვათა მიერ მოწევნულ. რომელმან იგი მაშინ დიდებულითა მით ქველის მოქმედებითა მისითა ესრეთ მოიყვანა ერი იგი სარწმუნოებად, ვიდრეღა არცა ჟამი იგი მწუხრისა იუდებ ყოფდა მათ მოყვანებად უძლურთა მათთა და მიღებად კურნებისა.
ხოლო გულისხმობ ჰყავთ ესე, თუ რაოდენსა სიმრავლესა სასწაულთასა თანაწარ ხდებიან მახარებელნი და არა იტყვიან თითოეულად, არამედ ერთითა სიტყვითა ურიცხუთა მათ საკვირველებათა შეამოკლებენ თხრობად და კაცად ისა მათისასა თქუმად თანაწარ ხდებიან. ხოლო ვინაიდან ესოდენთა ბოროტად სნეულთა და ეშმაკეულთა ერთითა სიტყვითა კურნება იწარმოთქვა მახარებელმან, რაითა არავინ ურწმუნო იქნას, ამისთვის წინაისწარმეტყველი მოიყვანა მოწამედ, რამე თუ არ არას უდარეს სასწაულთასა წერილთა მიერ პირველ ქრისტესთვის თქუმულნი წამებანი სარწმუნოებად მოიყვანებენ გონებათა მორწმუნეთასა. ამისთვის იტყვის ვითარმეთ, წინაითვე ქადაგა საქმე ესე წინაისწარმეტყველმან ესაია და თქვა, მან უძლურებანი ჩვენი აღიხუნეს და სნეულებანი ჩვენი იტვირთნეს. არა თქვა თუ დახსნეს, არამედ აღიხუნეს და იტვირთნეს, რომელესე გულისხმა გვიყოფს ვითარმეთ ცოდვათათვის თქვა სიტყვა ესე წინაისწარმეტყველმან, შემსგავსებულად იოანესა, რომელი იტყო და აჰა ტარიგი ღმრთისაი, რომელმან აღიხუნეს ცოდვანი სოფლისანი. იოანე 1:29. ვითარ უკვე მახარებელმან სიტყვა იგი წინაისწარმეტყველისა ისნეულებათათვის ხორციელთა თქმულად გვითხრა. ანუ რომელი იგი მან ცოდვათათვის თქვა, ამან ჟამსა შინა წამებად ამის საქმისაცა მოიღო, ანუ თუ ვინაიდან უმრავლესნის ნებანი და უფიცხესნი ცოდვათა მიერ მოვლენ, რამე თუ უკვე თუ თავი იგი სნეულებათაი, რომელ არ სიკვდილი ცოდვისა მიერ შემოვიდა სოფლად და მისგან აღმოეცენა, რა ისაკვირველ არს, თუ მრავალნი სნეულებანიცა ცოდვისაგან იქმნებიან. და ესე მებ რომელ ესრეთვნებათა და უძლურებათა შემწყნარებელი იქნა ბუნებაი ჩვენი, განაღა ცოდვათა მიერ იქნა. ამისთვის მახარებელმან თქმული იგი წინაისწარმეტყველისაი, რომელი მას ცოდვათათვის ეთქვა და უძლურებათათვის სულისათა, ამან სნეულებათათვის ხორციელთა მოიღო მოწამედ, რომელნი იგი ნაშობნი არიან ცოდვათანი. სწახ არებაი, ვითარცა იხილა იესუერი მრავალი გარემო მისცა, უბრძანა ციახსლაი მიერ კერძო 8:18. თარგმანი ხედავა მარადის და ყოველსავე საქმესა შინა სიმდაბლის მოყვარებასა მისცა. რამე თუ სხვანი მახარებელნი იტყვიან ვითარმეთ, არა უტევებდა სიტყვად ეშმაკთა ვითარმედ იგი არს ქრისტე, ხოლო ესე იტყვის ვითარმედ ერისა მისგან განეშორა. და ამას იქმოდა, რაითა ჩვენცა სიმდაბლე გვასწაოს და რაითა არ არას სახილველად კაცთა ვიქმოდით სათნო ყოფად მათდა და შურსა მასცა ჰურიათასა ნუგეშინის სცეს. რამე თუ ვითარცა ხორციელთა სნეულებათა ჰკურნებდა, ეგრეთვე უმეტესად სულიერთავნებათა მიანიჭებდა კურნებასა საქმითა და სიტყვითა თვისითა არა მაშინდელთა ხოლო მათ კაცთა, არამედ ჩვენცა რომელთა გვესმიან სწავლანი მისნი. ამისთვისცა უბრძანა ციახსლაი, რაითა მიხრიდოს ერსა მას, რომელნი იგი გარემოადგეს მას. რამე თუ იტყვის მარკოს ვითარმეთ, ყოველი ქალაქი შეკრებულიყო წინაშე კართა. მარკოზი 1:33. რამე თუ ყოველნი წადიერ იყვნას ხილვად მისა და სუროდა ხედვაი დიდებულებათა მისთაი. და ვინცა არა სურვილიყო საკვირველებათა მათ ხილვად, ვისმცა არა უყვარდა იგი, ვისმცა არა სწადოდა მიხედვად ოდენ პირსა მისსა და სმენად სიტყვათა მისთა. რამე თუ არა სასწაულნი ხოლო მისნი საკვირველ იყვნას, არამედ ხილვაიცა მისის სავსე მადლითა, ვითარცა მოასწავა წინაისწარმეტყველმან და თქვა, შვენიერ არს იგი ხილვად უფრო ისცეთა კაცთა ისა. ფსალმუნი 44:3, ხოლო რომელი თხვის ესაია ვითარმეთ, ვიხილეთ იგი და არა აქ უნდა ხილვა იმისი არცა სიკეთე ესაია 43:2, გინა თუ დიდებასა მასთან ღმრთებისასა მიუწვდომელსა და გამოუთქმელსა. სახესა მას ხორციელისა ხილვისა მისისასა ესრეთ უწოდა, ანუ სახესა მასვნებისა მისისასა წარმოიტყოდა და ვითარი შეურაცხებაი მოითმინა ჟამსა მას ჯვარცუმისასა ნებსით ცხოვრებისა ჩვენისათვის.
ხოლო დავითს დიდებული იგი სახე ხორციელი სახატისა მისისა ისულითაც მიდითა ეუწყა და თქვა, შვენიერ არს იგი ხილად უფრო ისცეთა კაცთასა, რაითა მოასწავოს მადლი მისი და სიბრძნე და მოძღურებაი და სასწაულნი, ვითარცა თქვა ვითარმეთ, განეფინა მადლი ბაგეთა შენთა, ფსალმუნი 44:3, რომლისა არა არს რიცხვი მადლისა მისისაი. ამისთვისცა ყოველთა მიერ საწადილიყო ხილვად და ხილვისა ოდენ მისისაგან დიდითა სარგებელით აღივსებოდეს, რამე თუ უკვე თუ პირი მოსესი დიდებულიყო და სტეფანესი იქნა, ვითარცა ანგელოზისაი, გულისხმა ყავთ, ვითარიმცა იყო ყოველთა მეუფეი. უწყი ვითარმედ მრავალნი აწაღივსენით სურვილითა ხილვად ხატისა მისისა, არამედ უკვე თუ გვენებოს, ფრიად უაღრესივი ხილოთ. რამე თუ უკვე თუ კეთილად ვმსახუროთ მას ამას სოფელსაშინა, მივეგებნეთ მას ღრუბლითა და ვიხილოთ გვამითა უკუდავითა და დიდებულითა. და უბრძანა წიახსლა იმიერ კერძო. პირველად აღასრულა კურნება იგის ნეულთაი და მერმე ბრძანა წიახსლად. უკვე თუ არამცა ესრეთ ექნა, არამცა მოწყვედილიყო მისგანერი იგი. ხოლო არა შეჰრისხნა სიმრავლესა მას და განყარნა, არამედ თავად მან მიხრიდა, რაითა არა მოწყვნას გულნი მათნი, რომელნი სარწმუნოებით და სიყვარულით მთად აღვიდეს მისთანა და ქალაქადმდე შეუდგეს და აცცა გარემოდგეს სახლისა მის. და ერმან მან ესე ვითარი აჩვენა სიყვარული და ესრეთ შეუდგა სარწმუნოებით, ხოლო ერთი ვინმე საფასეთა და სახმართა მონაი და ზუაობითა სავსე მოუხდა მას და ხრქვა. სახ არებაი, მოძღვარ მიგდევდე შენ, ვიდრეცა ხვიდოდი 8-19. თარგმანი, ხედავა ზუაობას ამას მწიგნობართასა. ჭეშმარიტად მათგანი იყო, ამისთვის არა თავს იდებდა ერისა მისთანა შერაცხვად, არამედ გამოაჩინებდა თავსათვისა სხვათა უმეტესად. ამისთვის ესრეთ ხრქვა, რაი იგი გულსა არა აქუნდა. ვითარცა სხვასა ადგილსა გამოსცდი და მას სხვა იმწიგნობარი და ეტყოდა, რომელი მცნებაი არს პირველი, მათე 22:16 და ეგრეთსა არა შეჰრისხნა მას უფალმა ცუდისა მის და უჟამოისა კადნიერებისათვის, რაითა გვასწავს სულგრძელებით თავსდებაი ესე ვითართა უწესოთა კაცთაი, არცა ამხილა განცხადებულად უკეთურება იმისი, არამედ მიუგო სიტყვაი შემსგავსებული იჩვისა მისისა, რაითა ეუწყოს ვითარმედ არა დაეფარა მას სწრახვა იგი გულისა მისისაი. და ესრეთ მხილებითა გონებისაითა პოს ადგილი სინანულისაი, უკვე თუ უნდეს. ეგრეთვეაც ამას მწიგნობარსა ზედაქმნა, რამე თუ ხედვი და რა იგი მრავალთა მათ სასწაულთა და შეკრებასა მას ერისა ფრიადისასა, გონებდა, ვითარმედ შეკრებაიცა საფასეთა იყოფად არს საკვირველებათა მათგან და ამის ჯერისათვის ენება მას შედგომად უფლისა. ხოლო ესე ვითარი ესე გული სიტყვა იმისი საცნაურ არს პასუხისა მისგან უფლისა, რამე თუ არა სიტყვისა მიმართ მისისა, არამედ გონებისა მიმართ მიუგო პასუხი და ხრქვა. სახ არებაი, მელთა ხურელი უჩნს და მფრინველთა ცისათა საყოფელი, ხოლო ძესა კაცისასა არა აქვს, სადა თავი მიიდრიკოს პრვავოცი. თარგმანი, ვითარმცა ეტყო და ვითარმეთ, საფასეთა შეკრებასა მოელია ჩემთანასლვითა და არა ხედავა, ვითარმედ არცა თუ სწორად მფრინველთასაც არა არს განწესებული სავანე ჩემდა. არამედ მელთა ხურელი უჩნს და მფრინველთა ცისათა საყოფელი, ხოლო ძესა კაცისასა არა აქვს, სადამცა თავი მიიდრიკა. ეჰა საკვირველი საკვირველებათაი. დამბადებელსა ყოველთასა არა აქვს, სადა თავი მიიდრიკოს. ვითარცა იტყვის ღვთისმეტყუელი, სოფელსაშინა იყო და სოფელი მის მიერ იქნა და სოფელმან იგივე რიცნა. თვისთა თანა მოვიდა და თვისთა იგი არა შეიწყნარეს. იოანე 1:10-11
რამე თუ მოვიდა ძიებად ჩვენ და უცხოქმულთა სამოთხისაგან და ღმრთისა, მოვიდა ძიებად ცხვართა ამათ წარწმედულთა და შეცდომილთა მთათა ზედა და ხევთა უღახთა, წარტაცებულთა მხეცთა მიერ ბოროტთა და სულთა მომსვლელთა. ამისთვისცა თავსიდვა არ აქონებათ, სადამცა თავი მიიდრიკა, რაითა ჩვენ კვალად მაგნეს სავანეთა მათ საუკუნეთა. დიდებაი აურაცხელსა წყალობასა მისსა. ხოლო მწიგნობარსა მას არა თუ ამისთვის ესრეთ მიუგო, რაითამცა გარე მიაქცია, არამედ რაითა ამხილოს ბოროტი იგი გული სიტყვა იმისი და უკვე თუ სასოებითა ესევითარითა ენებოს, მისდევდეს მას გლახაკობითა და ჭირითა. და იხილე უკეთურება იმისი. ეს მარაი ესევითარი ბრძანებაი უფლისაი, არა თქვა, თუ მზავარ, უფალო, შენთანასლვად, არამედ წინააღმდგომი რაი ესმა სასოებისათვის ისაი, მეხსეულად დაიდუმა. ხოლო ამას საქმესა ვპოვებთ მრავალსა ადგილსა ქრისტეს მიერ ქმნილად, რომელ არახილულისა მის სიტყვისა მიმართ ყოფს სიტყვასა, არამედ გონებისა ევრმკითხველთაისა, რამე თუ მან, რომელმან იგი ხრქვა, მოძღვარო სახიერო ვინაითგან არა გულისად, არამედ ლიქნის სახედ ეტყო და სიტყვასა მას, არა რაი ხრქვა სიტყვაი შემადლებისაი, არამედ რასა მეტყვი მესახიერით. არავინ არ სახიერ, გარნა მხოლო ღმერთი. მათე 19:17 და კვალად ოდეს იგი ხრქვეს მას ძმათა მისთაო, გამოუცხადე თავი შენი სოფელსა, იოანე 7:4 ვინაითგან იცოდა, ვითარმედ ამისთვის ესრეთ იტყვიან, რაითა აქონდეს მათ მიზეზი ზვაობისაი, მიუგო და ხრქვა მათ, ჟამი ჩემი არ გამოწევნულ არს, ხოლო ჟამი თქვენი ოდესვე არს. იოანე 7:6 და კვალად ოდეს იოანე მოულინა მოწაფენი და ხრქვა, შენ ხარ მომავალი იგი, ანუ სხვასა მოველოდით. მიუგო იესო და ხრქვა მათ, მივედით და უთხრათ იოანეს, რომელი გესმის და ხედავთ. მათე 11:3-4 არა სიტყვათა მიმართ, არამედ გონებისა ებრმომავლინებელისა მის მისცა პასუხი, და ეგრეთვე ოდეს ერსა მას ეტყო და იოანესთვის. ამითვე სახითა ამასცა მწიგნობარსა მიუგო არა სიტყვისა მისისაებრ, არამედ გონებისა და იხილე რაბამსა სახესა სიმდაბლისა სააქაცა აჩვენებს, რამე თუ არა თქვა, თუ ყოველი ძალმიც და ყოვლისავე ხელმწიფებაი მაქვს, არამედ არა ქონებაი აჩვენა, ხოლო ძესა კაცისასა არა აქვს, სადა თავი მიიდრიკოსო. ხედავა გარდამატებულსა მას განგებულებისა მისისა სიმდაბლესა. ამითვე განგებულებითა ჭამდა და სუმიდა ბუნებითა კაცთაითა და არცავითარ იოანე მარხვითა დიდითა და სიფიცხითა იქცეოდა, რაითა ამით ყოვლითა მიზეზი ცხოვრებისა იმისცეს ურიათა და ყოველსა სოფელსა. რამე თუ ამით ჯერითა მწვალებელთაცა პირსა დაუყოფს და მათცა რომელთა სიტყვანი მისნი ესმოდეს, მიიზიდვიდა სარწმუნოებად მისა. სწახ არებაი და ერთმან მოწაფეთაგან მან ხრქვა მას, მოძღვარ, მიბრძანე მე პირველად მისვლად და დაფლად მამისა ჩემისა. ხოლო იესო ხრქვა მას, შენ მომდევდი მე და აცადენ მკვდარნი დაფლად თვისთა მკვდართა 8:21-22 თარგმანი ხედავა განყოფილებასა ამათ ორთასა. ვითარ ერთმან მან ურცხვინოდ კადნიერება იხმარა და ხრქვა, მიგდევდე შენ, რომელიგი გულსა არა აქუნდა, ხოლო ესე საქმესა ჯეროანსა წარვიდოდა, არამედ ეგრეთ საბრძანება ითქვა, გარნა არავე უბრძანა ქრისტემან, რამე თუ ვითარცა ვთქო, მარადის გონებათა განიხილვიდა. ხოლო რაისათვის არა უბრძანა მისვლად და დაფლად მამისათვის ისა. რამე თუ იყვნენ სხვანი, რომელთანცა აღასრულეს საქმე იგი და არა დაშთებოდა გვამი იგი დაუფლელად. ამისთვის არა უბრძანა მოწაფესა მას უაღრესისა მის და დიდებულისა საქმისა დატევებაი, რომელ არს მისთანა ყოფაი და წარსვლაი საქმესა მას გარეწარსა.
ხოლო რომელი იგი თქვა ვითარმეთ, აცადენ მკვდარნი დაფლა თვისთა მკვდართა, ამით სიტყვითა გამოაჩინა, ვითარმედ მკვდარი იგი არა მისი იყო, არამედ მათი, რომელნი ურწმუნოებითა მკვდარი იყვნენ სულიერად. ვინაიდან უკვე ურწმუნოებასა შინა აღსრულებულიყო კაცი იგი, ამისთვის თქვა ვითარმედ, აცადენ მკვდარნი იგი ურწმუნოებითა, რაითა მათ დაჰფლან მათი საურწმუნოებისა მიმსგავსებული იგი მკვდარი, რამე თუ მათი არს იგი და არა ჩვენი, ხოლო შენ, რომელი ეგე ჩემი ხარ, მე შემომიდეგ. ხოლო უკვე თუ ვის უკვირდეს ჯაბუკისა მის, ვით არ იგი ესრეთ სათანადოისა საქმისათვის ჰკითხა და არა ხოლო თუ ჰკითხა, არამედ ესმა რაი უფლისაგან ვითარმედ, ნუ წარხვალ. შეუორგულებელად ისმინა და იტყოდის თუ ვინ ვითარმედ, არა უმადლოებისა საქმე იყო, რომელ არა წარვიდა დაფლად მამისათვის ისა. უწყოდენ მეტყველმან ამის სიტყვისამან, ვითარმედ უკვე თუმცა თვისისა უდებებისაგან ექმნა არამისლა იგი, ჭეშმარიტად უმადლოებისა საქმე იყო, ხოლო ვინაიდან უფალმან დააყენა, რაითა არა უაღრესი იგი დასჭირდეს. უფრო ისად მისლა ის სრულიადისა უგულისხმოებისა სახე იყო. რამე თუ უფალმანცა არა თუ ამისთვის დააყენა, ვითარმცა განაწესებდა უგულებელს ყოფად პატივსამშობელთასა, ნუ იყოფინ. არამედ რაითა გვასწავს, ვითარმედ არ არა იგვიღირს უპატიოსნეს საქმეთა ზეცისათა ქონებად, არამედ რაღაცა თუ საჭირონი რაიმე და სათანადონი საქმენი მოიწინენ დამაყენებლად ჩვენ და სულიერთა და საღმრთოთა საქმეთაგან არავე მივერჩდეთ მათ. რამე თუ რაიმცა იყო უმეტესად სათანადოი და საჭიროი დაფლასა მამისასა და არცა თუ ფრიადი ჟამი წარეგებოდა საქმესა მასშინა, არამედ ეგრეცა არავე უბრძანა უფალმან განშორება იმისგან და წარსვლაი დაფლად მამისა. სწავლა იქ ვითარმედ ცოდვასა შინა მყოფნი არა რაითა განყოფილ არიან მკვდართაგან. ხოლო უკვე თუ ესოდენისაცა ჟამისა რაოდენ არს დაფლაი მამისაი, არა ჯერ არ სულიერთა და საღმრთოთა საქმეთაგან დაკლებაი, გულისხმობთ თუ რაიმე ყოფად არს ჩვენ და რომელნი ყოვლადვე განვეშორებით საქმეთა მათ ქრისტესთა და შევექცევით ცუდთა და ამაოთა. რამე თუ ამისთვის უფალმან ესრეთ უბრძანა მოწაფესა მას, რაითა ამით საქმითა გვასწავს უფრო ის ყოვლისა საღმრთოთა საქმეთა პატივცემად, ვითარცა სხვასა ადგილსა ითქვის, ვითარმედ, არავინ დასთვის ხელი ერქვანსა და მართლუკუნ ხედავენ და წარემართის სასუფეველსა ცალთასა. ლუკა 9:62 რამე თუ ამათ ყოველთა სწავლათა და იგავთა მიერ გვესწავების, რაითა არა წარუწმიდოთ ჟამთაგან ცხოვრებისა ჩვენისათა ცუდსა და ამაოსა საქმესა შინა არცა თუ ერთი ჟამი, რაღაცა თუ მრავალნი საქმენი გვაიძულებდნენ, არამედ უფრო ის ყოვლისა საღმრთონი საქმენი იყვნენ ჩვენ და პატიოსან და საძიებელ და გულისხმობთ თუ რაი არს ცხოვრებაი, ანუ რაი არს სიკვდილი. რამე თუ მრავალნი ჰგონებენ, თუ ცხელ არიან და იგინი არ არაითაგან ყოფილ არიან მკვდართაგან, რა ჟამს ცოდვასა შინა იყოს ცხოვრებაი მათი და უფრო ისღა უარეს მკვდართასა არს მათი იგი ცხოვრებაი. რამე თუ რომელი იგი მომკვდარ არს, განმართლებულ არს ცოდვისაგან რომაელთა მიმართ 6:7 ვითარცა წერილ არს. ესე იგია დაცხრომილ არს ცოდვათაგან და არღარა აღასრულებს საქმესა მათსა, რამე თუ მკვდარ არს. ხოლო რომელი იგი ცოცხალ არს ცოდვასა შინა, მონაი არს ცოდვისაი, რამე თუ აღასრულებს მას დღითი დღე. და ნუ იტყვით თუ არა მატლთა შესაჭმელ არს და ამით უმჯობეს რაიმე არს მკვდართასა, ანუ რომელ არა სამარესა შინა მდებარე არს და არა დაყოფილ არიან თვალნი მისნი, არცა სახვეველითა შეკრულ არს, რამე თუ ფრიად უძვირესი შეემთხვევის ცოდვასა შინა მყოფსა, ვიდრე სამარესა შინა მდებარესა. არა სჭამენ ხორცთა მისთა მატლნი, არამედ სულსა მისსა ბევრეულნი ვნებანი დააბძარვენ. ხოლო რომელა ხუმულ არიან თვალნი მისნი, ესეცა ფრიად უძვირეს არს თვალთა მათ დაყოფილთასა, რამე თუ თვალნი იგი მკვდრისანი არ არას ბოროტსა ხედვენ,
ხოლო ესე ახუმითა მით თვალთაითა ბევრეულთა ბოროტთა განიცდის და ურიცხუთა სენთა შეიკრებს თავისათვის ისა. იგი მდებარე არს სამარესა შინა მიწისასა ხორცითა და ესე მდებარე არს სამარესა შინა ცოდვათასა დაყროლებული სულითა, დაღაცა თუ არა დამპალ არიან ხორცნი მისნი, ვითარცა მკვდრისანი, არამედ რა ისარგებელ არს ესე. რამე თუ სული მისი პირველ ხრწნილებისა მის ხორცთა ისა განხრწნილ არს, შეყროლებულ და დამპალ არს. მკვდარი 10 დღე ანუ 20 დღე, გინა თუ 40 დღე ყარნ და მერმე გარდახდის ფრიადი იგი სიმხრალე, ხოლო განხრწნილი იგი ცოდვითა ყოველთა დღეთა ცხოვრებისა მისისათა ყარს უმეტეს მცვირისა და უსაძაგელეს წუთხისა. მას ბუნებისა მის ხორცთა ისა ხოლო აქოს ხრწნილებაი, ხოლო ესე ხორცთა თანა სულითაცა განხრწნილ არს და განრგვეულ. ხრწნილებასა მას და განრგვევასა მკვდრისასა არავინ ხედავენ, რამე თუ აქოს მას საფლავი საფარველად, ხოლო ესე შეყროლებული და დამპალი ყოველთა შორის იქცევის და მიმოაქოს სულითვისი მკვდარი, ვითარცა სამარესა შინა გვამსა მას ცოდვითა შებრალულსა. უკვე თუმცა იხილებოდა სული ხორციელითა თვალითა, იხილეთმცა სული კაცისა შვებასა შინა მყოფისაი და ცოდვითა შებრალულისაი და გულის ხმა ყავთმცა, ვითარმეთ ფრიად უმჯობეს არს სიკვდილი ხორცთა და საფლავსა შინა დადებაი, ვიდრე კრულებაი სახვეველითა მით ცოდვათაითა სულითა და შესლვაი სამარესა მას სასოწარკვეთილებისასა, რომელსაც ზედა ძენ ლოდი იგი მძიმე ულმობელობისა და უგულის ხმოებისაი, და არ მას შინა სულმყრალობაი მოუთმენელი ბოროტთა საქმეთაი. აც უკვე რომელნიცა ესე ვითარნი მკვდარნი არიან, უკვე თუ იგინი ლოდსა მას ქვეშე ულმობელობისასა სხენან და არა ელმის, არამედ არიან თუ ვინმე თვისნი და მეგობარნი მათნი, მოუხედით მათთვის იესოს, ვითარცა მაშინ ყომარიამ ლაზარესთვის. დაღაცა თუ მრავალ დღისა იყოს მკვდარი იგი, ნუ წარიკვეთ სასოებასა, არამედ ევედრეთ უფალსა, რაითა აღადგინოს წყალობით, აღიღეთ ლოდი იგი და იხილოთ შეკრული ცოდვათაგან არა ვითარცა სახვეველითა, არამედ ვითარცა ხელბორკილითა რკინისაითა. რამე თუ ესრეთ არიან ცოდვასა შინა მყოფნი, რაოდენცა ხორცითა დიდებულიყვნენ და ფუფუნებულ. და უკვე თუ გნებავს დიდთა და დიდებულთა მთავართაგანი ვინმე შორის შემოვიყვანოთ, არამედ ნუ გეშინი, რამე თუ თვინიერ სახელისდებისა ვიტყვი იგავსა ამას. დაღაცა თუმცა სახელსა ვიტყოდე, არცა ეგრეთ გიხმს შიში, რამე თუ ვისმცასა და ეშინოდა მკვდრისაგან, რომელმან იგი რაოდენიცა რაიმე უცნებაი აჩვენოს, მკვდარივე არს, ხოლო მკვდარსა ვნებად ცოცხალთა არა ხელეწიფების. გარნა ესრეთ თვინიერ სახელისდებისა გულის ხმა ყავთ მთავარი ვინმე დიდი, განფრთილი ცოდვათა შინა. იხილეთ იგი ყოვლით კერძო მკვდარ და განხრწნილ, იხილეთ თავი მისი, რომელსა შინა არს გონებაი, მთავარი იგი ყოვლისავე გვამისაი, ვით არ შეკრულ არს მთვრალობითა, და წარწმედილ არიან ყოველნივე საცნობელნი მისნი, არაყა სხენ-თვალნი ხილვად საღმრთოთა საქმეთა. არცა ყურნის მენად სიტყვათა ღმრთისათა, არცა ენა იმეტყველი ვედრებასა უფლისასა, არცა გონებაი გულის ხმის ყოფად უმჯობესისა რა ისმე. არა მკვდარ არსა იგი და ურსულო. განიცადენით ხელნიცა და იხილნეთ შეკრული საკრველითა მით ანგახრებისაითა, რომელი არა შეუნდობს ყოვლადვე განმარტებად, არცა მოწყალებისა მიცემად, არცა სხვისა რა ისმე კეთილისა საქმეთ. განიცადენით ფერხნიცა მისნი და იხილნეთ შეკრული საკრველითა ბევრეულთა მათ სრუნვათაითა. ამისთვისცა ვეროდეს ხელეწიფების ტაძრად ღმრთისა წარსვლად ანუ მისვლად და ხილვად ღმრთის მოყვარისა ვისმე და სულიერისა კაცისა, ანუ ხილვად უძლურისა, ანუ შესვლად საპყრობილეთ და ნუგეშინისცემად პყრობილთან, არამედ შეკრულ არიან იგინი ბოროტად აურაცხელთა მათ სრუნვათაგან. იხილეთ ამ მკვდარი იგი. აც იხილეთ მკვდრის მოსელიცა, თუ ვინ არს. ვინ არს უკვე მკვდრის მოსელი ესე ვითარისა მის მკვდრისაი.
ესე არს ეშმაკი, რომელიც შეჰკრავს უბადროქსა მას სახვეველითა ბოროტთა ჩვეულებათაითა და შთააგდებს სამარესა სასოწარკვეთილებისასა, ვით არცა მღვიმესა, ქვესკნელსა ბნელსა და აჩრდილთა სიკვდილისათა. და მიაგორებს ლოცსა მას დავიწყებისა და ულმობელობისასა და ზედაიზახებ მსიქადულით, რამე თუ შეაყენა საბრხეთა შინათვის და საწყალობელი იგი. რაც უკვე ვინაიდან ესე ვითარი იგი მკვდარ არს და უსულო, მოუხდეთ მისთვის და შეურდეთ იესოს, ვევედრნეთ აღდგინებად, ვის სწრაფოდ ლოდისა მის გარდა გორვებად, რაითა ხმასცეს მას მეუფემან, და ეს მას ხმა იმისი და აღდგეს მკვდარი იგი მრავალთა დღეთაი. ნუ უკვე ღირს იქმნასცა სინანულითა თანამეინახებ ყოფად უფლისა და რომელნიცა ექმნეს მას მიზეს ცხოვრებისა, იწოდნენ სერსა მას უოხჭნოსა. რაც უკვე რაოდენიცა ხართ მოწაფენი ქრისტესნი, ოდეს იყოს ვინმე თვისიანო მახლობელი თქვენი ესრეთ მკვდარ ქმნილი ეშმაკისა მიერ, ესრეთ ისწრაფეთ განცხოველებად მისა, ევედრენით უფალსა, ასწავეთ ცოდვილსა მას მოგცევაი, აუწყეთ მწარე იგი სიკვდილი ცოდვილთაი. ნუ წარიკვეთ სასოებასა რაოდენცა ხრწნილებაი ცოდვისა მისისაი აღორძინებულიყოს, ნუ დასცხრებით ვედრებად მისთვის, ვით არცა მაშინ ქმნეს დათა ლაზარეს და ვიდრე მდის იხილოთ იგი განცოცხლებული. უკვე თუ ესრეთ ვიღუწიდეთ თავთაცა თვისთა და მოყვასთაცა ჩვენთა, პოოთ ცხოვრება იგი საუკუნოი, რომელსა ღირსმცა ვართ მიმთხვევად მადლითა და კაცთ მოყვარებითა უფლისა ჩვენისა იესო ქრისტესითა, რომლისა თანა მამასა სულით წმიდით ურთ ჩვენის დიდებაი, პატივი და თაყვანის ცემაიაც და მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამენ.